მოგესალმებით ზვირფასო ტელემაყურებლებო. მეც მოგესალმებით. მე თემური ვარ შონია. ახლა მე და ჩემი ძმა დავითი სახაზლო ეთერს გავუწყობთ. ერთი დღით ჩვენი სამსახური დავტოვეთ და ასფეროში გავგოვლეთ. დღეს ჩვენი დებიუტია. პირველად გადაცემის წამყვანები. ჩვენთან ერთად სახაზლო ეთერისთვის როლები შეიცვალეს სხვებმაც და ახლა გადაცნობთ სახაზლო გამოშვების ყველაზე სახალისო ნაწილს. ხელში პირველად მიკროფონი აიღო და ჟურნალისტის როლი მოირგო ბორჯომის საბავშვო ბაღების გაერთიანების დირექტორმა ნინო ბენდელიანმა. ნინო, ქუჩაში ხალხ სახალისო კითხვები დაუსვა. მოდი ერთად ვნახოთ ნინო ბენდელიანი ჟურნალისტის როლში და მის მიერ მომზადებული ვიდეო. გამარჯობა. მე ვარ ნინო ბენდელიანი, სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების დირექტორი. დღეს ახალწლო ეთერისთვის მე ვიცვლი პროფესიას და ვხდები ჟურნალისტი. მინდა აღვნიშნო, რომ მიკროფონიც პირველად მიჭირავს ხელში და ვფიქრობ, რომ სახალისო და საინტერესო რეპორტაჟი გამოგვივა. წავედით, შევხვდეთ ხალხს და გავარკვიოთ რა უნდა ჩვენს მაცხოვრებლებს. აბა ხახნო, გამოდით ახლა გავიგოთ როგორი საახალწლო განს. აი ბავშვები, უკაცრავად თუ შეიძლება. ერთი კითხვა, ერთი. მარტივი. მოდი, აუ რა кай გოგო ხარ. იცი რა მაინტერესებს? თოლის ბაბუის თუ გჭერა? არსებობის. არა, რადგან მე მაგასაკიდან გამოვედი და საკუთარ თავს მე თვითონ ყიდულობ საჩუქარს. აუ რა მაგარი გოგო ხარ. რაღაცა მომეწონა. ხომარ ჩაგვეწერებით? მოდი მიულოცოთ ჩვენს მაყურებელს ახალი წელი. კი ბატონო, მიულოცოთ. დასუსტებით. დავწყდარდე, აცალე რა ყველაფერი არ ჩაწერო. ყველა ბორჯომელს ულოცავ დამდეგშობა ახალ წელს. უსურვებ პირველ რიგში ჯანმრთელობას, ბედნიერებას, ულევ სიხარულს და აყვავებულ საქართველოში ცხოვრებას. თქვენს გილოცავთ. ბედნიერი ახალი წელი ქონოდეთ. ყველანი ჯანმრთელები ყოფილიყვნენ და რა ვიცი. წარმატებები ქონოდეთ. მადლობა, რა თქმა უნდა. რომელი გამოგდის ყველაზე? გოზინაყი გამოდი, ძალიან გემრიელი, აი ძალიან გემრიელი და პატიჟებთ კიდეც. და მოდი. ეხა მითხარი, რომელი კერძი გაგფუჭებია ახალწელს? მე ვიცი, რომ შენ არაჩვეულებრივი კულინარი ხარ და აბა მოგვიყევი ახლა ამ კურიოზი. აა საცივი რთულია და მე რა დატოვე ოჯახი საცივის გარეშე? დავტოვე ოჯახი საცივის გარეშე, კი. კი, სამაგეროდ კარგი გოზინაყი გავაკეთებ. თოვლის ბაბუის გჯერა? არა, საჩუქრები არ მოაქვს შენთან თოვლის ბაბუას? მოაქვს, როგორც არ გჯერა. და ვის მოაქვს შენთან საჩუქრები? დედას. აი მე რა საყვარელი ბავშვები ხართ. მოდი. მოდი რა მითხარი. რა სალადები რა უნდა მოგიტანოს თოვლის ბაბუა? სათამაშოები. გჯერა თოვლის ბაბუის? არა. არა, აბა ვის მოაქვს შენთან სათამაშოები? დედას. მე როგორ მჯერო და რატომ მჯერო ამე თოვლის ბაბუის ამას ლაქში? მაინტერესებს ვის ისურვებდი რო იყო შენი მეგლე წელს? რავი, ალბათ ეს იყოს რა. ჩემი თანამშრომლები ძალიან გაოცებულები იყურებიან, რომ დიდ ჟურნალისტიკაში ხوار წავიდაო. გამარჯობა. მე დღეს პროფესია შევიცვალე. კერძთან დაკავშირებით რამე კურიოს ხوار გაიხსენებდი? არა, მსგავსი არა. არ ქცალია კერძისთვის ხო? არა. გოიცუდე უფრო სიყავთ. ეს ყოფილა უდიდესი ადრენალინი და სუტყვილა ვიწახდი, რომ ჟურნალისტიკაში ჩემი ადგილი არ არის. რაღაცა ვაკანსია თუ გამოგიჩნდება, იგივე სამე გამიტვალისწინეთ. Hello. Merry Christmas. მოდი. როგორი განწყობა გაქვს წინას? აი პირველი რესპონდენტი, რომელმაც უარი მითხრა. აქ საქმეზე მოვდივართ, კარგზე.
ქედობას როგორ ხვდებით? ნაბახუსევი თუ ფხიზლათ ესე? ფხიზლათ, ფხიზლათ. რა მაგარი. აგილოცავთ ახალ წელს. რო დაგებედოს მე კეიფი და ფასტელი მაყურებელს რას უსურვებდით? რას უსურვებთ? კარგად ყოფნას. ვითომ მე არ მუშაობ ახლა? მარტო ისინი მუშაობენ? მე ჩემი სამუშაო სამუშაო არ არის? თუგა შენ რა გინდა? მოდი შენ მაინც ჩამეწერე, მოდი. მოდი, თუგა. მოდი. მოდი შენ მაინც ჩამეწერე, მოდი. მოდი, მოდი. ნახე როგორ გაჩერდა სახლის კი გაჩერდა. ეთა როგორც რა? ნოპი დოშკა. გამარჯობა, შენი 2 იანვარი როგორია ნაბახუსევზე? რას უსურვებთ ჩვენ ბორჯომელებს და ჩვენს ტელემაყურებელს? ძალიან ბევრ სიხარულს, ბარაქას. ბატონო როსტომ, გამარჯობაც. როგორ ძანდებით? მე დღეს პროფესია შევიცვალე და გავხდი ჟურნალისტი და 2 იანვრის მაინტერესებს თქვენი ტრადიცია რა არის ბედობასთან დაკავშირებით? ბედობასთან დაკავშირებით, შემოვდგი ფეხი. არავდეთ ღმერთი და კამფეტები და ფულიში უშეყარო და ეგ არის ყველაზე კარგი გელასო ბედობის ამბავი. გილოცავ ახალ თანამდებობას. მადლობა. ასე დასრულდა დღევანდელი ჩემი მოღვაწეობა ჟურნალისტიკაში. ვფიქრობ, რომ ძალიან რთული ყოფილა. აზარტულიც, მინდა გითხრათ. და სასიამოვნოც, იმიტომ რომ დადიხარ შენი ქალაქის ქუჩებში, ხვდები ადამიანებს, რომლებსაც აბსოლუტურად სხვა აბუაში ხვდები, ყველაფერი იყო ამ ერთ საათში. სიყვარულიც, სითბოც, სიცივეც. გილოცავთ ყველას ახალ წელს, მე მინდა მოგილოცოთ დიდი სიყვარულით, გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და მინდა რომ გეცხოვროთ თავისუფალ, დამოუკიდებელ და ძლიერ საქართველოში. მადლობა თქვენ დღევანდელი დღისთვის და ყველამ რო თავის საქმე კარგად აკეთოს, უკეთესი იქნება. ეს არ დამაბრუნეთ სამსახურში. ძალიან სახალისო და საინტერესო ვიდეო მოგვიზადა ნურა ბენდელიევა და საკმაოდ კარგად გაართვა თავის ჟურნალისტის როლს. როგორც ნახეთ, ნურა ბენდელიევმა ჟურნალისტის როლი მოირგო, ხოლო ჟურნალისტებმა როლი შეიცვალეს და ერთი დღით ავტო სამსახურში გადაინაცვლეს. ტელეკომპანია ბორჯომის ჟურნალისტები დარინა ხუციშვილი და ლიზი საფარიანი მოქალაქეების ბანკარის გარეცხვაში დაიხმარნენ. აბა ვნახოთ ჟურნალისტები მიკროფონის გარეშე და გავიგოთ როგორ მოირიგეს გოგოლმა განსხვავებული ამპლუა. მოგესალმებით, მე გახლავთ ტელეკომპანია ბორჯომის ჟურნალისტი ლიზი საფარიანი. გამარჯობა, მე კი დარინა ხუციშვილი ვარ. მე და ლიზი გადავწყვეტ ერთი დღის პროფესია შეგვიცვალა. გადავწყვეტ წინას ახალწელს ავტომობილების მძღოლები გავახარებინა. ჩვენ გამორეცხა მათი ავტომობილები. რომ სკალს ბოქსებზე თვითონ სახურება. თუმცა ეს პასუხის მიგებლობა და ხალხის გახარება ჩვენ თავზე ავიღეთ. ნახოთ რა რეაქცია ექნება მძღოლებს და განდობენ თუ არა საკუთარ ავტომობილებს. მაშასე დარინა შეუდგეთ საქმიანობას და დროები დავიწყოთ რომ ჟურნალისტები ვართ. დავიწყოთ ეს. მანდ უნდა ჩააგდო შენ ხურდა. ხო, ჩააგდე და კაფი, კაფს დააჭირე. ჯო. ხოი მე. აა მოსახა, წყალი ეს კაფე არის იქით. ხო, კარგი, წავედით. მოკლედ შენ მოდი, ჩვეულებრივად კაფე იღე და მე მას ვეძავრებ. გავრეცხა. ჩები, ცივადა. ფიფები, მრებია. გამოდი. დარჩა და მას ქენი გაწმინდა. ბორბლებს ხო კარგად გავწმინდოთ ახლა. ჩვენი მოლი არ და დარინა უნახავთ. დარინა მე მგონი შიდა და საფენი რაც არის ეგ არის გასარეცხი და მოდი ბარებ ესენიც გავრეცხოთ. კაი მიდი ხო? კაი მიდი გამოიღე. მგონი იქნა დავკიდოთ ხო? მე მგონი
ხეც ძვალი არენდო და როგორც ხედავთ გამოგავა სავარაუდოდ არ მოეწოდა ალბათ ჩვენი გარეცხენი. იმედია გამშრალებას მაინც გონდობს. ეხლა ჩვენ ვეცდებით რომ კარგად გავამშრალოთ. და ძალიან უფილოთ არ წავიდეს. არ გავამშრალოთ. ამას ვერ გავამშრალებ. აბარო გავამშრალოთ. დარინა აქ დახჭა მათხოვე კილო. აბა კარგად შეხედე, გაიწინა. გავწდები. შუაში რომ ვწდები. დავქნათ. კაი, არავშავს. მე მგონი კარგად გაიწმინდა. ჩართული გაქვს ლიზი? ხო. დიდი კი ჩართული. მოკლედ ჩართულია, ანტორსაც როყი. აა მე მგონი მოვჩით და კარგად არის გასუფთავებული ყველაფერი. დარინა რა სიტყვი? ხო, მგონი ყველაფერი წესრიგში არის. მომსახურება ერთერია ყველაფერია. ყველა თავის ცოცხალს მაგრამ ჩვენ აღარ იყვნენ გოგოები რომლებმაც შესანიშნავად გარეცხეს და ყველაფერი კარგად შესანიშნავად ჩაატარეს. მანქანა იდეალურად არის გარეცხული და მადლობა დიდი. მთელ მსოფლიოს უსურვებ პირველ რიგში მშვიდობა ყოფილიყო. გამრავლება ყოფილიყო და ყველა სახეზე სიხარული და ღემონი დაგვენას. დღეს ჩვენი ტელევიზიის გოგოები დამხვანე. იცხოს ისაც დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა. გილოცავთ წინასარ დამდეგახალწელს, გისურვებთ ძალიან ბევრ სამუშაოს, ბევრ საინტერესო რესპონდენტს უროსავ ბორჯომს, ბორჯომელებს და ნუ რა თქმა უნდა სრულიად საქართველოს. ერთადერთი რასაც უსურვებ ალბათ მშვიდობა, დალაგებული ცხოვრება და ძალიან ძალიან ბევრი ბედნიერი და გაღიმებული სახე მინდა ბორჯომში. ჩვენ ვეცადეთ ერთი განსხვავებული დღე გაგვეტარებინა ავტოსამრეცხაოში. ფიქრობ ეს საკმაოდ კარგად გამოგვივიდა. ვისწავლეთ როგორ გაგვერეცხა ავტომანქანა. რა თქმა უნდა ჩვენ საკმაოდ ვიხარისეთ. ამავდროულად სახალხოსთანაც სასარგებლოა. რადგან ვისწავლეთ როგორ გავეცხოთ ის გავს ფოქსებზე ავტომობილი. ეს იყო ტელეკომპანია ბორჯომი ჟურნალისტების წინა საახალწელს მორგებული როლები. მე ყოველთვის გილოცავ ახალ 2023 წელს. გისურვებთ პირველ რიგში ჯანმრთელობას. ბევრ სიხარულსა და მე პოზიტივს. გილოცავთ. ახლა კი ეთერში ამინდის პროგნოზის დროა. როგორი ამინდი გოლის 2023 წელს ამას ჩვენი შემდეგი რესპონდენტი გაგვაცნობს. ამინდის პროგნოზ ბორჯომის ავტოსადგურის დირექტორი ჯუმბერ ხიჯაკაძე გაგვაცნობს. მოგესალმები ჩემო ბორჯომლებო. არა მარტო ბორჯომლებო. ამ საახალწლოდ გადავწყვიტე დროებით პროფესია შევიცვალო. და ტრანსპორტის, განრიგის და ბილეთების გაყიდვის ნაცვლად ამინდის პროგნოზი გაგაცნოთ. 1 იანვარს მინიმალური ტემპერატურა პლუს 1, მაქსიმალური 7 გრადუსი იქნება. ამიტომ ჩაიცვით თბილად, მუხლებს უგადმოყრით სიცივეში, ძოლამა თქვენს ავტომობილებზე დააყენეთ ზამთრის საბურავები და იმოგზაურეთ უსაფრთხოდ. მინდა მოგილოცო დამდეგი შობა ახალი წელი 2023 წელი. მშვიდობი ჯანმრთელობის და ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს თქვენი ოჯახებისათვის 2023 წელი. ბევრი გამოგზავროთ, მე კი ბევრი ბილეთები გამეყიდოს. ამ სიყვარულით დამწერე უსაყვარლესი ლექსი ბორჯომზე. ჩემო ბორჯომო ლამაზო მხარე. უსაყვარლესო სტუმართ მოყარე. თქვენი წლები და თქვენი მიდამო ნახოს ახარებს და მაგ თავსებს. შენ მადლიანი წყლით ხარკებული, არ შენ ავამთხოვს თუმართ მოყარეს. ბევრი ვიარე, ვიხეტიალე და შენებ ლამაზ ვერ შევეყარე. მარად მწანეში ჭაფული რომ ხარ, ხავერდოვანი კლდოვან ველებით, ვინ შემოხედავს, ახლოს გაგიცნობს, სიცოცხლით არ შენ დაიმედებით. აქ გავიზარდე, აქაც დაუბერდი, აქ არის ჩემი ნანატრი მხარე, ყველა ბორჯომებს ლოცავ კურთხევით, დედა ღვთისმშობლი ვარტმოზიარე. მიყვარხართ, გეტრფით, დამენატრებით, მუდამ ვიყავით თქვენი მოყვარე, ეს გული მაქ როგორ დაუძლებს, თუ თქვენს წინ მუხლი არ მოიხარე. იხარე და გაიხარე ჩემო ბორჯობლებო. გლოცავთ ჯუმბერი ხიჯაკაძე.
დედი, იღბალი, ნიჭი, უნარი არ გამოგლეოდეთ, ერთ-ერთი გამორჩეული ხალხი ყოფილიყავი მთელ მსოფლიოში. იხარი და გაიხარე. ეხლა კიდე წავედი ჩემი ბილეთების გასაყიდად. ჰე, აიღეთ ბილეთები ბაბუა. ბაბუკო, ზურიკო, ზურა, ბილეთი აიღებო. უბილეთო არავინ იყოს? უბილეთო არავინ იყოს? ბილეთები აიღეთ ყველამ. უბილეთო მგზავრი დაჯარიმდება. ჰა! მალადეც, გაიხარხე ხართ. მადლობა ბატონო ჯუმბერს ამილის პროგნოზის გაცნობისთვის. ახლა კი გამოშვებას ისევ ვერ დავასრულებთ, რომელს შემოგთავაზოთ კურიოზები. ყველაზე სახალისო, ყველაზე სასაცილო კადრები, რომლებიც ტელეკომპანია ბორჯომის არქივში მთელი წლის განმავლობაში სწორედ დღევანდელი დღისთვის ინახებოდა. ეთერში ჩვენ მხოლოდ ოფიციალურ ნაწილს უყურებთ, თუმცა არ ვიცით რა ხდება კაც მიღმა და სიმართლე გითხრათ, მეც ძალიან მაინტერესებს. მოდი ერთად ვნახოთ რესპონდენტების, ჟურნალისტების, ოპერატორების 2022 წლის კურიოზები. აი დაიწყო. ერთი წამი არ დაიწყო. მობირგო. This is my mom. მოიქნება ხმა? გამოიარო და მე. აუ. რა გავაკეთო, საიდან დავიწყო? თავიდან. ვაი მე ხო ლამაზია? ლამაზი. მართლა მართლა გადაგაგდო. ყოველთვის სიმპათიურია დიდი ცხვირი, ყელი თავი. მაჩვენე ჩემი თავი. ულა მაზე სიკაცო ე. ეს გადმოატრიალე შევხედოთ. აი წერს, უი წერს ხო? დაიშალეთ. მინდა შოკოლადი გვაგნინა მინდა ჰელო ჰაი აი აი და გიგა უკან გადაზნექილია წაევს კამერა ახლა ის კერმი ქვია რომ 3-4 ზე ამიღეთ ხო გიგა თავი არ წამაჟრა და აბუზული არ ვიყო სიცივისგან. ვან ვერ მინდა ესე გლანდებიდან კაცო. ასე ახლოს არ იყო წინა კადრი და ახლა ძალიან ახლოს ვარ იყო. იდეალური კადრია AI-ის. ამაზე იდეალური არ გენახოს გიგა ახლა. ა გიგა გიგა ახლა მერჩი რა. ულამაზესი. ამის გასაზრდელი მიტაცები. აუ შეთა ვეჭა. ესე რომ ვაწველი ახლა უნდა გამიტანოს ეგ რაღაც არა? ვაჭრა. შემიძლია ცალი თვალით კამერას უყურო ცალი თამას. უბრალოდ ცოტა ასე გამოვა, მაგრამ არავიში. ეგრე ხო არ დავიწყებ ეგრევე საუბარს. ხო თუ ამისო კითხვა, კი ბატონო, ოკეი. ეგ გამორთე ეგ ხელფასი გაქვს. რამდენი გაქვს ხელფასი? რა შეიძლება? აბა რა შეიძლება მე რას ვიტყვი და რას გე? ეგა მე რა უთხარი თქვენ ელაპარაკეთ მე მაგ დასუფთავებაში მუშაობდა ხოლმე დირექტორად, მე გადაიყვანეს დროებით გამგე ობილაძე თუ რაღა ეგეთი ზე არა ზე ზენაშვილიო თუ ზე ზალიშვილი ეგე ამან ამდე საკრებულოს ხდომა დასრება უფასოა ესა უფასო ეს ამოჭერი ფასიანიც გაგვიხადეთ ეხლა იქნებოდა 31 მეჯი და მატერიალეთ ჰაერში ხო ეგრეა სუფრის გასამარაო გაკეთება
მნიშვნელოვან მოვლენებს, მოვლენებს. განათლების მონტაჟი. აუ, რამჭირს. დედა. ალინა ნოცინ. ნინო მაბნევს ხოლმე და ამიტომ ასე. ფრედი შემდეგ იყო. ცოლიანი ვარ თუ უცოლეს ვარ? დანა ჩამარტყაგუნს. ეგრეა გენიც რა გამაკეთო ეგ. ბოდი შე დაწუნავს. პროექტის მარგლებში შეიჭა. გონი ჩამოვაყალიბეთ ხო? თქვენი დახვარებით. დარინა დაიწყე. დარეცხე. You've given me. Did you never worry that I come to depend on you? I gave you all the love I had in me. Now I find you lied, and I can't believe it's true. Can't help but wonder if she knows what's going on. Კომრიკებს ქართულად რა ქვია? კომრიკები? საფენები. საფი. საფენები. სუნი სიტყვა. მაგის შეთქო გამოდი რა, რომ ეხალება გავრიცხავ. თუ გიყოლე. ყოველ გიმოცავს ახალ 2023 წელს. დილოცავთ. ძალიან სახალისო ვიდეო იყო. დაწუნებული ვარ, ბევრად თქვენთანგანმა აღმოაჩინეთ საკუთავი თავი საახალწლო კურიოზებში. ასე მხიარული განწყობით გინდა დაგემშვიდობოთ. იქამდე კი გილოცავთ თავდაჩობა ახალწელს. მეც გილოცავთ ახალწელს, გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, სიყვარულს და ყოველივე საუკეთესოს. გვაბლოთ რომ ვიყურებდით. იმედია კარგად მოვიგეთ წამყვანის როლი, შეგიქმნით საახალწლო განწყობა. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის და მომავალ წლამდე გიმშვიდობებით. ნახვამდის.